ბიოლოგიის ვითომ ქალიშვილო ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო. სიტყვა სექსი შენს თავს მახსენებს baby. ვიცი რა დღის ერთი გორაობა შენთან lady. მომისმინე მე ბევრი ვიფიქრე და მერე ჩემს გულში პატარა ადგილი მოგიჩინე. გახსოვდეს ინტიმური ინსტრუმენტთა კონტაქტი არასდროს განმტკიცდება ცოლ-ქმრული კონტრაქტი. მე შენთან სურს სექსუალური აქტი შენ სხეულს იდუმალებ ის ფარ და სავხტი. შენ თუ გსურს ზემოდან მე ვიქნები ქვემოდან. პროფესორი დამიძახე კამასუტრას სფეროდან. მე ვიცი ყველაფერი ის რაც შენ გაქვს და მთელი ღამე ვერ ჩამოხვალ სიამოვნების წვეროდან. ერთი რამე მაკვირვებს და ნუ თუ ასე თბილი ხარ არც კაცთან იწექი, მაგრამ მაინც ქალიშვილი ხარ. დღეში სამჯერ სექსი გაქვს თან სუფთა ხარ წამში. ყოველ კვირას გინეკოლოგს ეჩხირები თვალში. ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო. გავიცანი ერთი გოგო ულამაზესი ცისფერი თვალებით ქერა თმებში. ერთი ჭიქა ორი ჭიქა და 8 წამებში მე მინდოდა ცოლად მას კი სექსი. გოგონი მოიცადე ერთი წუთით მაცადე ჯერ ხელი მოვაწეროთ მერე სექსით დავკავდეთ. მოესწრები ყველაფერს თავის დროზე განახებ ნუ ჩქარობ გენაცვალე ქორწილამდე ხელს არ გახლებ. არა და არ მოისვენა თვალებით რაღაცა მანიშნა დამაბიჯა ფეხზე ხელებით ხელები გამიტბა. მოიწია ახლოს მომიწია ცხვირი ყურში ჩამჩურჩულა არ ვარ ქალიშვილი. მე ხომ ბედი არ მაქვს 37 წელია ცოლის მოყვანა თურმე ძალიან ძნელია. ქალიშვილი დღეს სანთლის საძებნელია ვითომ ქალიშვილებო აბა დელი დელია. ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო ყველა პატიოსნად გიცნობს ყველგან ძალიან ტიპობ გეშინოდეს გინეკოლოგის ვითომ ქალიშვილო.